ხანში რუსი გოვიყავ. ბანჯგვლიანი მილენიალი. რას გავს? რამსიგზე ცხვირი აქვს. ორივეს. ბოლო მონაცემებით 427 კ. ეს იყო ჩემი კრედო. ხალხო, YouTube-ი თავისუფლებაა. აი მარტირე მაინც. ხალხო 8 წელი ელოდებოდა ამ დღეს. რა არის ეს? რეპეტიციიდან მოვედი ეს პირდაპირ ეს დამცხადა. მოიწვეთ კადრი გაშალეთ. როდის აიშვით? 6-7. თორე ადაკი. დროა. დააყოლიანი დახლავეთი. ხოცი ვარ. უნაცი ვარ. ანუ მე იბანავე. აი, თურმე რაშია საქმე. აი ხა რომ მორჩები ამ გადაცემას შევწვდე გადადეთ შემოსწავლ ამ ერთად შევწვდე. გადაგხაზეს რუსკა. იმდენი შენ რა გითხარი, რომ ეს არ არის დასპონსორებული. იმიტომ ხარ უპასუხისმგებლა. დამავიწყე. ამას არ ვაკეთებ რა. რომ ცოდნო და არ დავპატეჟებთ. აი ხლა რა მოგაკელი აქვს, თითბო მოგაკელი თუ? შენ ცოტა ხოცი გონება თუ როგორ არის შენ ისა? არა კაც. ჯონ ტრავოლტა. ხოიცი, აი მე მივარ ეხლა რომ აი ვერაფერი ვერ გავიგე რა ხდება. აუ სკანდალურესი გადაცემა მა. მოგესალმებით. ეს არის YouTube არხი მისმინე. გადაცემა ვიკასთან. პირველი გადაცემა 2026 წლის და იმედია ეს სტუმარი იქნება ისეთი, რომ დამებედება სულ კარგი ამბები და ამ გადაცემას დაებედება დიდხანს ყოფნა და კიდე სხვა გადაცემები მისმინეს და ვნახავ შევამოწმებ და ვიმახსოვრე რუსკა მაყაშვილი მინდა წარმოვადგინო. ესე ვესალმები ხოლმე YouTube-ის მაყურებლებს. მოგესალმებით. აი უნდა იყოს შუშხუნები. რუსკა და ნუ აქვე უნდა ვთხოვო რა თქმა უნდა ჩვენს მსმენელს, მაყურებელს რა ეს უნდა დაწეროთ, ბევრი უნდა წეროთ, რაც უფრო აი შეგიძლიათ ერთი და იგივე ბევრჯერ დაწეროთ, ვითომ შეგეშალოთ, იმიტომ რომ რაც უფრო ბევრჯერ დაწერთ, მით უფრო ეს ამოხდება, ხო, ეგრე არის. უბრალოდ რამე დაწერეთ, ანუ არ არის ეხლა ის კაია ცუდია. აი რაღაცა უნდა რას გავს? კი, აი რას გავს მაგათი, რამსიგზე ცხვირი აქვს. ორივეს, ან რაღაცა ეგეთი. მე უკვე დავიპატარავე ამანი კითხოს, მაგრამ. კი, მაგაზე უნდა ვილაპარაკოთ ცხვირის დაპატარავებაზე და ბევრი დამოგწერეთ რაღაცეები, იაქტიურეთ და აშეარეთ და გააზიარეთ, იმიტომ რომ ეგ ნიშნავს იმას, რომ ბევრი ნახავს გადაცემას და ბევრი რო ნახავს, ეგ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. და Instagram-ზეც შეგიძლიათ ნახოთ ჩვენი გადაცემა, TikTok-ზეც შეგიძლიათ, Facebook-ზეც, YouTube-ზეც და ყველგან ხარ მოდებული. იცი რა მინთხარი? Instagram-ზე რამდენი ფოლოვერი ყავს? Instagram-ზე გეტყვი ახლა ზუსტად რა, იმიტომ რომ არ მინდა შენთან რამე შემეშავოს. მოიცადე. ბოლო მონაცემებით 427 კ. კი, შეხარჩები ბატონი, 9 მილიონი რიჩ. აი, საკაიფოდ მივდივარ რა. მოკლედ, მე მინდა მყავდეს 427 კ. რა არის შენი წარმატების საიდუმლო? ჩემი წარმატების საიდუმლო არის არაფერი. დაუბარცხნელი, დაუბანელი Instagram-ი. ხანდახან მეც დაუბანე. ანუ ეს მითი რომ აი რაღაც მაგარი ნაშა უნდა იყო და ტუჩი დაბერილი და მკერდი დიდი და ცოტა შიშველი უნდა იჭდე. ეგ არ არის ვიკა, ეგ არის Instagram-ზე. ხო, მაგრამ შენ რო არ ხარ ესეთი რატო გაყავს 9 მილიონი კაცი რას მოგწდებს? იმიტომ რომ მაინც უმეტესობა ხო რაღაც ნორმალური ადამიანები ვართ, სადღაც ხო, ჩვეულებრივი ადამიანები ვართ, მაინც სტატისტიკურად, მაინც მოგონილები ხო ვართ, რაც უნდა გამოვიგონოთ. და ამიტომ პირდაპირ ჩემ Instagram-ზე ვანახებ იმას, რასაც ვაკეთებ მართლა და არ ვიგონებ. ნუ ხანდახან ქუსლებით თუ მასწვია და პომადაც თუ მისვია, მაგასაც ვდებ, მაგრამ ძირითადად ძალიან დაუვარცხნელი Instagram-ი მაქვს. პირდაპირ ახალგაღვიძებულზე, აი ცოტა წირპლიანიცაც კი ჩამიწერია ვიდეო, რომ შვებით. ანუ იქიდან, ანუ ხო ხდები ყველანაირ სიტუაციაში ვანახებ რა, ანუ ვდებ რა ჩემი სოციალური ქსელები, ვიღაცამ ნახოს, ვიღაცამ არ ნახოს. შენით მიხვდი მაგას თუ შენით ხდება ეს თუ აი ესეთი უნდა იყო და იცი რომ ეს მოწონს ხალხს თუ როგორ ხდება ეგ? ხალხს მოწონს, თუ მოწონ ხარ ისეთი როგორიც ხარ, გამოგონილი არ ვიცი არ. ანუ ამოცანა ის რომ მოდი ეხავე სტრატეგიულად დავჯექი და მოდი დავფიქრდეთ ახლა როგორი რუსკა მაყაშვილი მივაწოდოთ საზოგადოებას. ანუ მეღადავები არა, ანუ მოვდივარ ესეთი რაღაცნაირი გაურკვეველი, ხო. აწი უკვე ხალი კი არ მინდა, მაგრამ ნუ და რაც არის ეს არის რა და ერთობა. ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის რომ ვიყო
სასაცილო? რა გამომივიდა, მაგრამ მიყვარს, ხო. კარგია სასაცილო რო ეცინებათ ხვებს. ხო, ანუ იმაზე რასაც ძალიან პატარაობიდან იყო თავარი ამოცანა ყოველთვის ჩემთვის. ძალიან პატარაობიდან, რომ გამეცინებინა ირგვლივ საზოგადოება, ხალხი, ეს იყო შენი თვითმიზანი. ეს იყო ჩემი კრედო, რომ მე უნდა გავაცინო ხალხი და ამიტომ მე თვითონ ვიღებ ძალიან დიდ სიამოვნებას. თუ ეცინებათ და თუ არ ეცინებათ და კიდე მოსწონიათ პატრონი. ტოპ, აი ეგ დავადა ფარზე შეგიძლია არ დაადო არაფერი ვიკა. მართლა? რა თქმა უნდა. ხო შევიგენო და მომეშვება. ხო, YouTube-ი თავისუფლებაა, ამ გიყვარს YouTube-ი. ახლა თუ არ დაგვაქვს ბანი. ახლა შეადარე ტელევიზია და YouTube-ი ერთმანეთს. ძალიან მძიმე მდგომარეობა გვაქვს ზოგადად. თმაშე ნორმალურად ვაქვს მაგრამ ძალიან ულამაზესი ხარ. თუ ცხენს. ვერცხს თუ ცხენს. არც ერთს. ანუ ეს ორი გამოსამა გარხრები მე ხო ან კვერცხს გავარ ეხა შეგრძნებით ან ცხენს კვერცხი გააკეთე არ ერთი წამი კვერცხი და ცხენი არის აი რაღაც ამდიდეთ ხო აა ეს როგორი ცოტა ისეთი ცხენია რა აი თავის თავი მოდის ის რა კონცერტის ცხენი ხო ნამახი ყავს აი ჩემი სიყვარულია ეგ ცხენი აი ეგ ცხენი ვარ მე ხო და ეხა ტელევიზია და ინსტაგრამი შეადა ინსტაგრამი კი არა და YouTube მაგრამ ბევრად ასწორებს YouTube არა თავისუფლად ზიხარ რასაც გინდა იმას აკეთებ ტელევიზიასაც თავის ხიბლი ქონდა რა თქმა უნდა ეხა მე მგონია რომ აღარ გაგვაჩნია ტელევიზია საერთოდ მგონია არა აღარ გაგვაჩნია ტელევიზია სამწუხაროდ შენ რო ტელევიზიიდან წამოხვედი დიდი ამბავი მოყვა მაგას კი მე ტელევიზიიდან კიდევ უფრო მალე წამოვიდოდი ვიღაცებს ტვინი რო არ წაეღო წამოდის ძახილით უფრო მალე გავაკეთებდი ამას. უყურე რა თქვი? მე ვარ ადამიანი, არ ვარ პატარა და მაქვს ჩემი შეხედულებები ყველაფერზე. ჯერ ესეთი რაღაც პერიოდი ვატრაკებდი, რომ რა მნიშვნელობა აქვს, სად მუშაობ, ყველგან შეგიძლია გაატრაკო და მაგას ვაწვევოდი და იქ პოსტერსაც ვდებდი და ყველაფერს ვაკეთებდი. აბსოლუტურად და იქ მარე მაგარი პანიკა იყო რომ ავჭერით სიტუაცია და ეხლა შენ დადუტა სარაქვია და მეთქი მე აქციებზე არ დავდივარ დუტა ამჭრელები ხო და მეთქი რატო იჭრება ადამიანი კაცო მე ჩემი შეხედულება მაქვს შენი შეხედულება მაქვს მე შენ შეხედულებას ხო არ ვიჭრე მე ხო არ ვარ რადიკალი რომ შემოგივარდე და თავი გარტყმევინო რაღაცაზე მე ჩემი აზრი მაქვს და მე მაგას ვაწვევი ჩემთვის მაგრამ მე უკვე როდესაც უკვე მართლა ვიღაცებმა აიღეს და რაღაცნაირად თავის უფლება მისცეს რომ გამარჯვებით რო გიცნობ მით უმეტეს როცა იცი ჩემი სიტუაცია მით უმეტეს იცი რომ ჩემი გამომწერი ხარ და ჩემი პოზიციაც იცი მიუხედავად იმისა რომ მე იმედში ვმუშაობ მაგრამ არც ერთი წამი არ გავჩერებულ ვარ სოციალურ ქსელში იმიტომ რომ სოციალურ ქსელი ვთვლი რომ პირადი შენი სივრცეა და რასაც გინდა იმას სიტყვი და გააპროტესტებ და აი მაგ პერიოდში იყვნენ აი ვიღაცებმა რუსკა შენ ასეთო და შენ ისეთო და გთხოვ და რა წამოვედი და მე იმ წამს ვიღაცებმა მიიწერეს აი ეგ არ მინდოდა ხვდები მიიწერეს და ჩვენ დაეჭირათ ზოგი ერთებს უფრო წყნარად და ლამაზად გავაკეთებდი ამ ყველაფერს. აი შეხო ამბობდი რომ შეიძლება რომ იმედში იმუშაო და შენი პოზიცია ქონდეს. კი, მაგრამ მივხვდი რომ არ მარტო ვარ და არ შეიძლება. და როდესაც უკვე გრძნობ რომ შენ სათქმელს ვეღარ იტყვი შენ სოციალურ ქსელში რომელიც შენია მარტო და არავის უფლება არ აქვს შემოგივარდეს და კი ყველა საერთმედეს უვარდებიან მაგრამ მე არავის არ უვარდები რა ნუ ხო მაგრამ სოციალური ქსელი მაგიტომ არის რუსკა და შემოგივარდე თავის შეიკავეთ აბა ბოლოს უკვე ხო რა შეუძლებელი იყო და იქ მარტო რა ბევრი რაღაცა იყო ეხა მაგაზე ლაპარაკიც არ მინდა იმიტომ რომ იქ უცებ ნერვიულობა იწყება იმაზე რომ ნუ შენ უნდა ყოფილიყავი პროპაგანდისტი ეგ იყო ესე არ შეიძლება იმედში ეხა მუშაობა ესე შენთვის იყო და მე კაი გოგო ვარ და თქვენ აკეთეთ ის ეგ არ მოსულა ახლა უკვე დღევანდელ იმედში მაშინ შენც უნდა ყოფილიყავი ისეთი როგორებიც არიან თვითონ აი ჩართულები არიან პროპაგანდაში არა ძალიან ბევრი არის ვინც არ არის ჩართული ამაში უბრალოდ და ნუ რასაც ვაწვევდი მე იმას აწვევიან რა უბრალოდ მე უბრალოდ არ მაქვს უფლება ვიღაცას რაღაცას შეუვარდე რაღაცა უთხრა ყველას თავისი აზრი აქვს ხვდები უბრალოდ მე გადავწყვეტე მაგ დროს რომ უკვე დროად ჩემი წამოსვლის რომ დავემშვიდობა აკაურობას ესე რაღაცნაირად და დაწერე პოსტი თავს სიტყვებ ხო რაღაცა სადაც თვლი რომ არ უნდა იყო აი ძალიან მარტივად ამაზე ვინ უნდა გამოგეკიდოს ხო სადაც უკვე მართლა თვლი რომ არ უნდა იყო
ანუ დადგე და წამოხვიდე და მე ესე ჩავთვალე, ეს ჩემი პირადი აზრი იყო. ავდექი და წამოვედი, ძალიან ჩვეულები. რა თქინდა იმედი 9 მილიონი ფოლოვერი ყავს Instagram-ზე ხო? მაგაზე იმედი რა თქმა უნდა კი არც ერთი ტელევიზია არ მინდა ვიკა, საერთოდ. ხო, მაგრამ აი ისინი გინდა წამყვანი რო ტელევიზია პროპაგანდისტულია. ყველა თავისას აწובה ყველა ტელევიზიაში. კი, მაგრამ რასაც მე არ მინდა არც ერთი შეიძლება. შენთვის ორი მხარეა ეგ? დაგეკარგავს მეგობარი? კი. პოლიტიკური შეხედულების გამო არ დაგიკარგავს. პოლიტიკური შეხედულების გამო არ დამიკარგავს არც ერთი მეგობარი. თვითონ დამკარგეს. ნუ ეგ იგივეა. არიან რამდენიმე არის. ჯერ ერთი ანუ ჩემს ძალიან დიდი სამეგობრო წრე მყავს და რა თქმა უნდა. კაცებზე რა თქმა უნდა ლაპარაკი. ხო, რა თქმა უნდა. შენ ცოტა ქოცი გონი ვარ თუ როგორ არის შენი საქმე? არა, კაცო. ხო, არა. არავინ არ ვარ ამ კუთხით, მაგრამ ნახე, კი, ჩემთან აღარ ურთიერთობენ რაღაცის და ანუ არ ვიცი ხა მე გწყინს? არა. როგორ უნდა მეწყინო? ხო, იმიტომ რომ კარგი ურთიერთობა რა გქონდა ადამიანებთან, რომლებიც იყვნენ შენ ცხოვრებაში. პოლიტიკური შეხედულება თუ ასეთი მნიშვნელოვანია რაღაცა წინაყენებს ყველაფერზე, კი ბატონო დააყენოს, ახლა მე რა გავაკეთო, მე ჩემს შეხედულებას ვერ შევცვლი. მოლაპარაკება არის ის, რომ არ ვილაპარაკოთ ამ თემაზე. აი, ამაში არ დაგეთანხმები. რა, რომ არ ვილაპარაკოთ ამ თემაზე. არა, ნახე, სხვა შეხედულება, ადამიანი ციხეში რო არის, აი ვთქვა, სიტყვაზე. და ის რო წერს, რო ჩასასწმე, ანუ მაგალითად სიტყვაზე ანდროზე მზიაზე რო წერს, რომ ნუ რა ვქნა ახლა არესროლა სალფეტკი იმას ძალიან ბევრი ჩემი არც არესროლა ახლა სალფეტკი პოლიციელისთვის და არ დაიჭერა, ნუ არ შემილია ეს ჩემი მეგობარი რომელიც დაწერს მაგას მე იმასთან მეგობარი არ იმის მეგობარი არ ვქნები არ წერს ჩემი მეგობარი ეს აღარ არის პოლიტიკა, ეს არის ადამიანებს დაენგრათ ცხოვრება და ეს ადამიანები მე უბრალოდ უკვე იმდენად ვეღარ ხვდები რაშია გამოსავალი ამ დროს უკვე ან გარდა იმის რომ კი გავა პროტესტებს კი ყოველთვის და რაღაცას მაგრამ მე არ ვიცი აი ხა მაგალითად ჩემი შვილის ნათლია დარბის სასამართლოებზე ყველაფერი დაყადაღებული შენ სამსახური არ უნდა გქონდეს შენ ხელფასი არ უნდა გქონდეს და ეს ყველაფერი უნდა დავიკიდო და ჩემს მეგობართან ქოცთან რომელიც ამ ყველაფერს ამართლებს დავჯდა და აი ვილაპარაკო აი რა კაი დრო გავატარეთ 3 წლის წინ მოგზაურობაში არ გამოდის არ დაждდეთ და არ ვილაპარაკოთ ხო და არ ვზივარ და არ ვილაპარაკობ თორე რამეს კი არ დავსდევ ახლა ნაჯახით ეგ არის რომ ვერ ვზივ ამას ვეძახი დაკარგვას თორე კი არ შევუვარდი Facebook-ზე და კი არავინ ან უბრალოდ რაღაცეებში ვთანხმდებით, რაღაცეებში ვერ თანხმდებით. არ მინდა რომ გამოტენილი იყოს ციხე ამ არაჩვეულებრივი ადამიანებს, რომელსაც არაფერი არ დააშავეს გარდა იმისა, რომ აპროტესტებთ და ვაპროტესტებთ იმას ყველაფერს, რასაც ვაპროტესტებთ და აბსოლუტურად ანუ წინ გვინდა, ხო? წინ ვივიწევთ, ანუ აჰა, მაგრამ ანუ მე ახლა მაქვს ის მდგომარეობა, რომ აი უბრალოდ აი ჯონ ტრავოლტა, ხო იცი? აი ეგ მე მივარ ახლა, რომ აი ვერაფერი ვეღარ გავიგე რა ხდება. ეს ჩემი პროტესტშიც არ ხარ დიდად, ხო? ესა გათქვეფილი. არა, პროტესტები მაქვს მე ჩემი რასაც ჩემს სოციალურ ქსელში დებ აუცილებლად და ვაქტიურობ. აი ეს არის ჩემი პროტესტი. და ჩემი არჩევანი და ჩემი უფლება, რომ ესე გავაპროტესტო რაღაც. ხო, იმიტომ რომ ეხლა რო გითხრა, ან მაგალითად, ნუ კაი, ადრე რო იმედში იყავი, შეიძლება არ გასულიყავი ქუჩაში. ეხლა ვერავინ ვერ იტყვის მაგას, რომ აი რუსკას ხელს უშლის რაიმე მოცემულობა, რომ მაგალითად იყოს ამ პროტესტში ჩართული. შენი პროტესტში ვარ ჩართული, მე როგორც ვთვლი საჭიროთ ისე. ეს ჩემი არჩევანია, რომ მე ამ პროტესტში ვიყო ჩართული ისე როგორც მე მინდა. მე ვთვლი რომ სწორ მხარეს ვდგავარ. და ყველაზე მეტად რა გაბრაზებს? მაგალითად ზოგს ბრაზდება რომ არ მიდის ეს ქვეყანა იქ საიდანაც უნდა მიდიოდა ზოგს პატიმრები ანდრო ჭიჭინაძე არის და გადარდებს ყველაზე მეტად ალბათ არ ვიცი და საერთოდ ყველა ანუ არა გადარდებს რა ანუ გადარდებს აი შენ შეგიძლია მითხრა რა გვეშველება აი შენ რომ მითხრა აი სულ ეკითხვა მაქვს რა გვეშველება შენ შეგიძლია მითხრა რა გვეშველება მე მგონია რომ არ უნდა ხო მე მგონია რომ ჩვენ უნდა ვუშველოთ ჩვენს თავს ისევ პროტესტით, წინააღმდეგობით, ყველგან არა აქვს აუცილებლად იმას კი არ ვაბობ, რომ აუცილებელია მაგალითად ქუჩაში იდგეს ვიღაცა, მაგრამ შენ მაგალითად 9 მილიონიანი პლატფორმა რო გაქვს, ძალიან ღირებულია ეგ. რა, ძალიან ბევრი ადამიანს შეიძლება გააგებინო რა არის მაგალითად სწორი ღირებული. არა, ხო? დაინახე ვარ ვაკეთებ. არა, კაცო, რას ქვია სად არ დამინახე არსად. ჩემი ფოლოვერია სხვათა შორის.
და შენი როგორ გგზრდი და ის მოყვე. რაღაცებს ხო აზვია. არაფერს არ ვაზვიო, არაფერს არ ვაზვიადებ. აი, რა გაინტერესებს? ანუ, ყველაზე ახლოს გეტყვი, რომ ვაბარებდით თეატრალში. ოღონდ ეს რა ნუსნაური ქალია, დედაჩემი თან ხო ძალიან მკაცრი იყო. თან ამავდროულად არც იყო. მე წავიდა ეს სიმკაცი. მე როგორ გავიზარდე და რაღაცნაირად დავმეგობრდი ჩემ დედიკოსთან და მანამდე იყო მანიაკი ჩვეულებრივი და ვგიჟდები თან ეგეთი იყო და მადლობელიც ვარ ეგეთი რო იყო, იმიტომ რომ მქონდა ნამდვილი ბავშვობა. აი ყველაფერი გამოვლინი მქონდა, მაგრამ ეხლა რო უკვირდები და რო უყურებ ჩემ ძმასთან, დედაჩემის ურთიერთობას, მე ხო პატარა ძმა მყავს 18 წლის, დედაჩემი ყავს და 18 წელს რო გააჩინა ელიზბარი. და რო ვუყურებ და ახლა უკვე დიდობაში დავინახე დედაჩემი ისეთი ტიპი როა, თურმე თბილიც არის, მოფერებაც უყვარს. და ელიზბარი გულაობს, როცა უნდა იძინებს, როცა უნდა იღვიძებს და მე ამხელა ჯორი აი ყოველდღე რო აი რატო იძინებს ეს? რატო აი მან დავკრიფე მე. და ყველაფერი აბა ერთი ფაფა არ მეჭამა. აბა ერთი წვნიანი არ მეჭამა. რამელა საკში ჭამდი ფაფას? საკმაოდ სოლიდურ ასაკში. სოლიდურ ასაკში მოგეხსენება თელმა თბილის მეიცის, მაგრამ კიდევ თუ გინდა გამეორდები ვიღაცამ ალბათ არ იცის რომ საკმაოდ ბანჯგვლიანი დავიარებოდი თბილისის ქუჩებში. ძალიან ცუდად მოხსნა. ეხა შენ როგორი დედა ხარ? ეს მიყვარს ხოლმე რომ აკეთებ ხოლმე ეგეთ პოდკასტებში. ისე რომ რაღაცას ვაკეთებ და მე რომ შეგილია ესე იტირო. აი მატირე, ხო გინდა ხო. აი მატირე, არ მინდოდა და მატირე. ხო და დავდიოდი ბანჯგვლიანი თბილისის ქუჩებით დავიარებოდი. თამრიკო იყო რაღაცნაირად აი ესეთი მკაცრი დედა იყო. აუცილებელი იყო რომ დაგვეძინა ძალიან ადრე და ძალიან ადრე არის ზაფხულში 7 საათი. დიახ, ანუ გვიანი. ნუ ესე იგი თქვენ ხვდებით ალბათ ზამთარში რომელზე ვიძინებდით, იმიტომ რომ რომელზე ღამდებოდა. 5-ისკენ უკვე ვიწაკით მე და ჩემი და 14 წლის ასაკში გვეძინა და მე ზაფხულში მე ნუ ეს მაგარი გაუგებრობა იყო რა რაღაც არ გვაძლევდა და გაიხსენეთ მეგობრებო ძალიან ბევრი ხართ შემხელებებისაც დედები არ გაპარსინებდნენ არც ფეხებს არც იღლიებს და არც ულვაშებს თელი რეგიონია ჩვენი სახელი ძალიან მიმდინარეობა ვართ მილენიალების რომლების ბანჯგვლელები გავიზარდეთ მიმდინარეობაც რამე შევქნათ ახალი რაღაც მიმდინარეობა ბანჯგვლიანი მილენიალი აუ ნახე რა კაი სახელია. ხო და რაღაცნაირად პატარა ფემინისტებივით ვიყავით, ხო აი სილვია პლატებივით ვიყავით, გაუპარსა ვიღლიებით დავდიოდი. ეხა კი არ წიავინე მაინც. იძულებით, ხო და თქო ჩვენ არ გვინდოდა უბრალოდ არ გვაძალებდნენ, გვაძალებდნენ მაგას და საკმაოდ დიდობაში დიდები ვიყავით, ეხა სწავლით ძალიან ცუდად ვსწავლობდი სკოლაში და რატომღაც არის ეს კაცრი დედა არასოდეს არ აპროტესტებდა იმას, რომ სულ ორიანები მყავდა. ანუ ყველა იმაში საგანში ანუ რა საგანია ყველაზე მარტივი იმაში სწორიანი მყავდა ანუ ფიზკულტურაში რა ყავდა ფიზკულტურაში ხუთიანი მყავდა იმიტომ რომ მაგარი სტრაფი ვიყავი დანარჩენი ყველაფერი ეგეთში იყო და საწყალ დედაჩემი სულ იყო იმაში ანუ მიუხედავთ იმისა რომ თამრიკო იყო ძალიან მკაცრი და ესეთ რაღაცებს მაინც რატო ბედავდი იმ რაღაცებს რასაც ვაკეთებდი სკოლაში ძალიან თავზე ხელაღებული ვიყავი ვიკა. შატალო და რამე. შატალო რომელი არის ხო სკოლა იყო ჩვენი ჩაკეტილი ქორეოგრაფიული ვახტანგ ჭაბუკიანის ქორეოგრაფიულ სასწავლებელს ვსწავლობთ. ჩაკეტილი იყო ვერ გახვიდოდი. და სად დავიბალეთ იცი მე და ჩემი სამი კლასელი? კარი რო იღება და კუთხე რო კეთდება ხო იცი კედელს და კარში. იქ ვიდექით 40 წუთი. შატალოზე იმიტომ რომ ვერ წავედით ვერსად ანუ ვერ გავედით ვერსად და ასე აყუდებულები 40 წუთი ვიყავით შატალოზე და ერქვა მას ჩვენთვის შატალო მართლა თუ გადაძრონ სიგიჟებს ვაკეთებდი საწყალი თამრიკო იყო სულ დაბარებული იმაზე რა ქვია დირექტორთან ან კრებაზე რომ მოდიოდა პირდაპირ ესე კლიპს ამოიღებდა ესე დაждდებოდა ესე და ესე იკლიპავდა და ეგ ჩემზე ეუბნებოდნენ რუსიკომეს გააკეთა მაშინ რუსიკო ვიყავი ხო და იყო უცნაურობა ის რომ თამრიკო ამ ჩემ ორიანებზე და ამ თავის ამ ყველაფერზე რატომღაც არასდროს ხმას არ იღებდა და სულ სადღაც ვფიქრობდი რომ რაღაც ეს ამოხება რაღაცა სადღაც მხვდება ანუ უკვე დახვედრილია და სად დამხვდა ეხა ნახე თეატრალურში რომ ვაბარებდით მე და ნინუცა ერთად ვაბარებდით ბარემ რა სკოლაშიც ერთად მივედით და თეატრალურშიც ერთად ვაბარებდით და ერთი წელი აიღო თამრიკომ რომ მოვემზადებინეთ მე და ჩემი დას ანუ მოგვიწყო სრული ჯოჯოხეთი. ანუ ერთი მითხრა რომ ხო გიყურეო, თო ამდენი ხანიო, ორივესო. აი ხა ჩემი ჯერიაო, ხალხო 8 წელი ელოდებოდა ამ დღეს. ეხლა ვხვდები, რომ 8 წელი ელოდებოდა დედაჩემი ამ დღეს, რომ აი ეხა მე მიყურეთო. და რა ქნა? ერთი წელი საერთოდ დღის შუქი არ გვინახავს, მასწავლებლიდან მასწავლებელთან დავდიოდით.
ოღონდ გაყინული ტვინებით წარმოიდგინე მე და ჩემი და ორივე დებილები, ანუ არაფერი არ გვიკეთებია სკოლაში, წერა-კითხვა არაფერი ანუ ოფიციალური მე განსაკუთრებით ანუ გართობის მეტი სკოლაში არაფერი არ მიკეთებია, ხან რომელი კარის უკან ვიდექი და ხან სად ვიმალებოდი და ხან სად რას ვუკეთებდი და გაყინული ტვინებით და მასწავლებელი ანუ საგიჟეთი პლუს იმაზეც ხუნდა იარო მხატვრულ კითხვაზე იმაზეც რა ქვია სიმღერა ცეკვა არ მეშინოდა მაგრამ ნუ აი მან ხო ხდები აი საგიჟეთი მოაწყო და ყოველ ღამე ჩემი და მე და ჩემი და ვჯღავ როგორ ვტირით იმიტომ ამ ხელა საზაპიროებს ვაწყობ და ვერ ვიმახსოვრებ ვერც ერთ სიტყვას და ერთი წელი ხალხო ანუ სექტემბერში დავიწყეთ და ივლისში იყო გამოსდა ივლისამდე ეხლა ნახე რა მოხდა ზაფხულში უკვე გაგვეხსნა ტვინები ცოტა შევეგუეთ ამ ჯოჯოხეთს რომ ოდესმე ეს ყველაფერი დამთავრდება და მოდის ზაფხული და ივლისში არის გამოსდები და ივლისამდე რაღაცა ივნისი, მაისი, ივნისი რაღაც გარეთ არ გავდიოდით, არ გვიშვებდა. ნაყინის ჭამა არ შეიძლებოდა. გაცივდებოდა. წელი გამიცივდებოდა. მის დალევა არ შეიძლებოდა. გაზიანი კოკაკოლის დალევა არ შეიძლებოდა. და დაასპონსორე კოკაკოლა. გვასპონსორებს. ხო და всё. მაგიტომაც ვახსენე. მომენტ დავფიქრდი რომ მომენტ გასპონსორებს. მეს მინდათ რომ დამასპონსოროთ. ხო და არაფერი კუსტბაზზე არა, იქ არა, სადაც მეგობრები სადაც ადიოდნენ, გარეთ არა, ეზოში არა, ანუ მაცადეთ, ანუ მატარა. დედა აი რა შუაშია კუსტბაზზე წასვლა, რა შუაში ნაყინე. მეო იქო ვერავის ვერ ვათქმევინებო, რომ თამარა მაყაშვილების შვილები მოვიდნენ, ჩასაბარებლათო და იქო ვერ ჩაბარეს, შემარცხვინეთო, ასე უსო და მივედით ორი რობოტი, ზომბი, სადაც რომ დამაჭერდი, აი რაღაც ციფრს რომ გითხავდი, აი იქ იმაზე მოგიყვებოდი, აი რაღაც სიგიჟებს მოგიყვებოდი, ანუ ბერძნულ მითოლოგიას მოგიყვებოდი, როგორ იცი, აი არ ვიცი, საიდან დავიწყებდი, იცი, აი ბოლოს ის იყო ყველაზე სასაცილო, ნოდარ გურაბერინძესთან შევედით გამოცდაზე ვართ, წარმოიდგინე, სახელმწიფოს რა თეატრის ისტორიის და ანტიგონეზე კითხე ჩვენს უკან, რომ რა ერქვაო რა, დებსო. ხო. და ჩამოვთვალე ყველას სახელი და გვარი, სახელი და გვარი, სახელები ჩამოვთვალე 4-ვესი და აი ესე ავტომატურად ტოკ შულო რა შვებიო ხო ანუ გამოშტერდა ანუ არ იცის ყველა მოესეო რა ესე პირველ ჩვენ ყველაფერი ვიცით ჩვენ ზომბები ჩვენ ყველაფერი ვიცით და ყველაზე სიგიჟე ეს არის ჩემი საყვარელი ისტორია და შენ ხო გააქვს ის რომ და მომეტანა ნივთი მე არ მომიტანა ეს ნივთი მაგრამ აი ესე მოვედი სპეციალურად ჩაცმული განახე რეპეტიციიდან მოვედი აი ეს პირდაპირ ეს დამცხადა გავიხადე ანუ კადრი გაშალეთ რეპეტიციიდან მოვედი დამცხადა გავიხადე და კალგოტკების ისტორია უნდა მოგიყოთ. აუ სკანდალურესი გადაცემა. 40 გრადუს ივლისში მოვიდა გამოცდების დღე. ხო. პირველი დღე არის ტურს ეძახიან, სადაც აბარებ. სიმღერა ცეკვა, მხატვრული კითხვა, ან კითხულობ პროზას, კითხულობ იგავარაკს, კითხულობ ლექსს. და პირველი ჩემ ცხოვრებაში ბრენდი კაბა წაგვათვრია დედაჩემმა და გვიყიდა ეს ბრენდი კაბები. ოღონდ ბრენდი კაბები რამე დასავით კი არა არა რა ბრენდი ჩვენთვის მაშინ ჩემთვის ძალიან ბრენდი პოლოს კაბა მიყიდა და შოქში ვიყავი. იქ რაღაცა მერი ჯეინები გვიყიდა და გვიყიდა 47435 დენიანი კალგოტკები. ანუ კალგოტკებიც არის და კალგოტკებიც. ანუ აი ეს გვიყიდა, აი მაგიტონ მახე. აი ეს მიყიდა. ანუ ეს ხო არის თერმული. აი თერმული კალგოტი გვიყიდა მე და ჩემს ყავისფერი მე შავი თუ პირიქით იყო, იმიტომ რომ ნიუსას ჰქონდა ყავისფერი მერი ჯეინები. არა, სიგიჟე იყო მართლა. ანუ რომ ახსენებ ესე ვიდექი და სიცხისგან. ანუ ზაფხულში. ანუ ყველაზე ცხელი ზაფხული ალბათ მაშინ იყო. 2004 წელს. ესეთი ბრეტელებიანი პოლოს კაბა მაცვია და ეთყობა ესე უფლიეს ესე წამოვიდა ეს. და აი აქ რა ხდებოდა. აი ყველაფერი პანტანი ეს დგავარ მისაღებში და ყავყავაც და დედა რატო გვაცმევ? მეთქი აი ამას აი კითხენ, ჩვენ კითხვის დასმა, მაგრამ ნუ მაინც რაღაცნაირად შევაპარე. რატო? სლაპარაკობ სამ გამოცდაზე მიდიხარო. შიშველი ფეხით უნდა მიხვიდეო, წინდი თუ გამორიცხულია ესო ძალიან ცუდი ტონიაო და ნუ მე და ჩემი და როგორ უყურებ ისი? რას ბაზრობს? როდის აიშვით მერე, რომ დაიკიდეთ უკვე. საქართველოს ბანკის რეკლამაში კარგად დატინგიცობდი. მანდ უკვე აწყვეტილი ვარ, მე-4 კურსზე ვარ. მანდ უკვე აწყვეტილი ვარ. გაქვს ამის ნებართვა. როგორც კი ჩავაბარეთ, თამარა ეგრევე აბაკოცით გეხვევითო, კი. სხვათა შორის დედაჩემიც ესეთი იყო დედა. აი ისტორიის ციკლს რო გადავშლე და იქიდან ეს მიყურებდა. უნდა ჩააბარო უფასოზე. მაშინ ეგრე იყო ფასიანი და უფასო სექტორები. კი.
ვიყავი უდიდეს სტრესში და ზუსტად ეხლა რასაც ყვები რაღაცებში გავსება მაგ მართლა მაგრამ შენ რო იძახი რომ ასე დღეში ესე ვიყავი შენ ანუ შენ თვითონ რატო მაგრამ სკოლაშიც უნდა მესწავლა ძალიან მაგრამ იმენა სკოლაში ვერ კიდე აი ესე იყო ოღონდ ლოგინს უნდა დამელაგებინა ყველა ვიცოდით ხო რუსკა მაყაშვილი ვიცით ასე ყველამ და იგუგლება მაგრამ აი ეს პირველი ეს ვაუ როდის მოხდა როცა გავარდა შენი სახელი ეს საქართველოს ბანკი აუ რა მაგარი იყო მართლა მეოთხე კურსზე ვიყავი 2000 ვამთავრებდი გაგრას და ეგ იყო რა მიხვედი კასტინგზე მივედი კასტინგზე და ეგრევე დამამტკიცეს ოღონდ მანამდე მართლა იმდენი კასტინგი მქონდა მოულილი და რა მოეწონათ შენში აი ის რასაც ანუ ეხლა რო არის ეს რასაც აკეთებ TikTok-ი რაც არის ხო იცი რომ გახარდი lip-sync-ი რაც არის ამას ვაკეთებდი მთელი ცხოვრება და ყველა ვაკეთებთ ამას შენც აკეთებდი მეც ვაკეთებდი ყველა ვიდექით სარკესთან და ამას ვაკეთებდი ოღონდ რაღაც მე და ჩემი და ვიყავით მანიაკალურად დილა თენდებოდა თუ არა დილაზე შაბათ-კვირაზე პირდაპირ დგებოდით სარკესთან და იწყებოდა ეს რაღაც ვიწერდით ამ სიმღერებს პირდაპირ რადიოდან ანუ რაღაც ანუ თავარი ცალკე საქმე იყო რა ეს ჩვენთვის რომ ეს გვეკეთებინა მე ეს კონცერტებს ვაწყობდი და ანუ ყოველ დღეს ყველა სიმღერაზე პირად ვიწოდით მინუსაც ჰქონდა რვეული სადაც ჩამოწერილი ჰქონდა ეს ყველა სიმღერა ყველა ფილმი რაღაცები და აი ამას ვაკეთებდი სულ რა ანუ ესე ვიდექით და ეხლა რაც TikTok-ის პლატფორმა გთავაზობ შენ იგივე აკეთო რასაც ყველა ვაკეთებდით ვიღაც გენიოსმა პროსტო მithქონი მოდი ეხლა ეს გავაკეთებდი ყველაფერი არა ვლები პროსტო მივედი და გააღებ ვიციო ეს სიმღერა კი ყველა სიმღერა ვიცოდით მეც და ჩემი და მე ხლაც ყველა სიმღერა ვიცით მართლა შეგიძლია აყვეო კი შემიძლია აყვეო შეგიძლია წაიცეკვო კი შემიძლია და ესე და გასულები არ ვიყავით აგვიყვანეს მე და ჭირაკა უკვე აყვანილი იყო ფოტოშურის კაცმანის პოდკასტში ვილაპარაკეთ მაგას გამგია და მსმენია რომ აი ამ სუპერ მხიარულობის მიღმა არის სევდიანი ადამიანი ეს რიცი ხოლმე მე აი ქვითინებ ხოლმე ბალიში ქვითინებ მართლა ხამე თითქმის ძალიან ტინგიცა ვარ მაგრამ ნუ ამ ბოლო დროს შემიყვარდა მარტო ყოფნა სახლში სინამდვილეში ვარ უჟმური გოგო გავხდი არ ვიყავი როდის გახდი? იცი რა არის უჟმური ეს მე ვიცი მარტო რომ უჟმური ვარ ხვდები? დაბა ეგრენერი უჟმურობა. შენ არ გაგაგებინებ. აი მე სახლში უჟმური ვარ რა. მაგარი რთული ხასიათი მოხდები. აი რას აკეთებ ხოლმე სახლში? ძირითადად საერთოდ არ მინდა ხოლმე რომ ვინმე მელაპარაკოს საერთოდ რამე. რაღაც თავი ჩემი წესები გამოვიგონე. ანუ არ ვიცი ეთყობა ეს ასაკს მოაქვს თუ რაღაცას, აი რაღაც დროს უკვე აღარ ტვინი გებურღება რა ყველაფრისგან რა. საერთოდ ყველაფერი. აი არ გაქვს ხოლმე რომ აი ერთ ხეს იღუზებ და ანუ უკვე ყველაფერი. როგორ არ მაქვს? აი ყველაფერმა ტვინი ყველაფერმა. არ ხარ ხოლმე ეგრე? კი, სულ მაქვს. და აი ხშირ შემთხვევაში მაქვს ხოლმე ის რომ მირჩევნია რომ აი რაღაც დროს აი მარტო ვიყო რა, აი მარტო წავიდე გავისერნო ქუჩაში, მაგალითად რაც არასდროს არ გამიგეთებია. მარტო წავიდე კაფეში, მეგობრების გარეშე და მარტო მიმაშო, რაც არასოდეს წარმოუდგენელი იყო. მე მეცინება სულ შენზე. სულ ვიცინი. სულ და ხوار გონია ხა ყველაფერზე ვიცინი, არ არის ეგრე. ვიცი ხო. და შენზე მეცინება და თან ძალიან რთული ადამიანი გააცინო. ეს გამოგდის, მაგრამ ეს ყველაფერი ისე იმხელა ენერგიას ითხოვს. სულ მგონია რომ სახში რომ მიდიხარ, აი დაბრედილი. დაბრედილი ვარ. არა. სულ ყველა ჯერზე დაბრედილი ვარ და ხა მეც ვეღარ ვქაჩავ უკვე ვეღარაფერს. რასაც ადრე ვქაჩავდი, თუნდაც შარშან ვქაჩავდი ან შარშანწი ვქაჩავდი, წელს ვეღარ ვქაჩავ, წელს აი ვიბრიდები, მოკლედ რა. აი ძლივს და ვიძინებ 12 საათზე, ვიღვიძებ დილის 7 საათზე და ვეღარ ვქაჩავ რა. აი დავიღალე რა. დილის 7 საათზე? ხო, ნუ ბავშვები ხო სკოლაში, ახლა სკოლის პერიოდი, მაგრამ აი ნახე, ადრე, აი მაინც დღემდე, აი გუშინ ყვებოდა 4 საათი იყო ღამის, რომელიღაც გუშინ ყვებოდა ჩემი მეგობარი, რომ ღამის 4 საათი იყო, ვიყარეთო ყველანი რეპეტიციაზეო და ეს კრეტინიო გამოვიდა და მაინც რაღაცას ცეკვავდაო. ანუ აი რაღაცა, მე მგონი პირიქი გადაღლა გადამდის აი ამ ცანცარში რა. ძირითადად სულ ცანცარებს, ესე იგი შესაბამისად სულ ძაღლილი ვარ. აი მე უკვე ამგვინომ ძაღლილი, დაღლილს ვეღარ ვამბობ და ძაღლილს ვიძახი. იუმორი შენთვის თუ არის აი თავდაცვა, რაღაც პრობლემიდან გაქცევა. იცი რა არის? არა. არასოდეს არ გაურბივარ არანაირ პრობლემას და პირდაპირ კითხო, იმდენად ზედმეტად პირდაპირი ვარ, რომ ხანდახან, ხო. ხანდახან, ანუ აი ენასკვირი დააჭირეც არის ხოლმე იმდენად შეიძლება მე იქ რაღაც პოსტებით Facebook-ზე და იმითი არ გამოვდივარ და რაღაც, მაგრამ პირდაპირ მოდი და პირდაპირ მელაპარაკე და აუცილებლად დაგელაპარაკები. თუ რამე სათქმელი გაქვს.
ან მე მაქვს, ანუ ეს სადღაც შეგივარდი და შემოგიფრინდა, ეგენი არ შემიძლია. ანუ აი ეგ რაღაცა ყველას ხო თავისი საქმე, მაგრამ ხო იუმორი ჩემი თავდაცვა არ არის რა. ის არის რაც შენია. უბრალოდ არ ვიცი, ხა ვიღაცისთვის არის, ჩემი ვიღაცისთვის არ არის, ჩემი ვიღაცისთვის არ არის სასაცილო საერთოდ, მაგრამ ჩემთვის ძალიან ბუნებრივი მდგომარეობაა, ანუ ფიზიკურად როგორც ახელ თვალს და რაღაცას მაგრამ ესე არ არის რომ აი რუსკასთან ცხოვრება რა კარგი აი ალბათ სულ აცინებს თავის ოჯახის წევრებს. კი, სულ ვაცინებ ჩემ ოჯახის წევრებს. კი, სულ ვაცინებ რა, ანუ აი იცინიან რაც არ უნდა რაღაცა ის ანუ ჩამჯდარია უკვე, იმიტომ რომ იცინიან რაღაცაზე. აი ჩემს შვილებს ეცინებათ ძალიან და ამის სიამოვნებს ძალიან. ხო რაღაც კრეტინობებს ვაკეთებთ და ისინი მყვებიან და ძალიან მაგრა ერთობით და ეგ მისწორდება რომ შემილია რომ ესე გავაცინო და გავამხიარულო ჩემი შვილები მე თვითონ დედამ. ეხა ბავშვებსა მოგვიყევებ? ჩემი შვილები არიან ილია და კატო ნიჟარაძეები. გადასარება ბავშვები. ილია და 4 წლის კატო. ილია არის აბსოლუტურად გენიალური პიროვნება. რომელი უფრო გიყვარს? ნორმალური თუ არის ახლა ეს მარ. შენი 80 შვილი და რომელი უფრო გიყვარს ვიკაბუკია? ამას მომჭრება. ისე მომინდა მეკეთ. რატო ამოჭრი? არა, კაი. ვიყოს რა კაი. არა მოჭრი. რომელი უფრო გიყვარს? იცი რა არის? ანუ ადრე გეტყოდი რომ არც ერთი ჩემი თავი შემიყვარდა ეხლა უფრო მეტად. მართლა კი არა, ეხლა რას გვიზამე ხო წარმოგიდგენია. ორივე ძალიან მიყვარს. სხვათა შორის ილია კატოზე რო ვიყავი ორსულად რაღაცაი პროტესტი მქონდა მუცელში. პროტესტი მქონდა კატოს მიმართ. მე ისე მიყვარს ჩემი შვილი ილია. აი ესე ფიქრობდი რა. ისე მიყვარს ილია რომ არავინ ვინ უნდა გაჩნდეს ეხლა რომ ილიაზე წინ დავაყენო. არავინ რაღაც გაუგებარი მდგომარეობა მქონდა. აი არ ვიცი ეტყობა ორსულობაში. პირველ ორსულობაში არ ბანაობდი სხვათა შორის. საერთოდ წყლის დანახვა არ მინდოდა. არც დალევა არც წვეთის მოშღებება და საერთოდ ბანაობაზეც მქონდა უარი ნათქვამი. ბერევინ ვერ იგებდა რა ხდებოდა. დავგუგლეთ და ყველაფერი გავარკვიეთ რა ხდება რატო ვერ ბანაობ. მტკიოდა. რა გტკიოდა? პირველი 3 თვე მტკიოდა წყალი რომ ხდებოდა, არ ვიცი. ხო ყველაფერი ესეთი ტოქსიკოზი ქონდა. ტოქსიკოზი გული არ მერეოდა, მაგრამ ბანაობა ანუ ვერ მეკარებოდნენ. დუში თუ აი წყალში. ანუ არა, ვერ ბანაობდი. ანუ მეც წყალი მტკიოდა, ანუ არა, წყალსაც კი არ ვშობ. ანუ ცემატებით შევდიოდი საბანაოდ. ანუ აი წიხლით, ორსულქალს წიხლით მაგდებდნენ რომ მებანავა. მართლა დაახოთ, ბოლოს უკვე ისეთი კონფლიქტები იყო, რომ ესე დუშს მოუშვებდა. იბანავე. ჩემი ყოფილი მეუღლე მოვიკითხავს ანდროს, ჩემი მეგობარია. აწი უკვე. და გეუბნებოდნენ შედი იბანავის. არა, მე მეუბნებოდნენ, ეგრე არის, არ მომეგაროთ არავინ, ანუ ჯოჯო. და ესე დივანზე ესე ბიჯექი ფეხები მქონდა ეს დალაგებული და ასე ტელევიზორთან ასე ბიჯექი პირველი ტრიმესტრი თუ სემესტრი თუ რაცია. პირველი სემესტრი. ხო, აი ტრიმესტრი რა არის სემესტრი. და ესე ბიჯექი ბანჯგვლიანი აღარ ვიყავი. სუნიანი ბიჯექი ესე. ალბათ, არ ვიცი, მე ვერ გრძნობდი ვერაფრის სუნს. საწყალის ანდრო ესე გამიღებდა ამას დუშს მოუშვებდა და მიდიოდა სამსახურში და მე ესე წლიობით აი ფორტხვით აი. ანუ მე იბანავე, უბრალოდ ვარკვევ განქორწინების მიზეზებს. არა, ბანაობა. ჩემი დაუბანლობა იყო. მე მგონი. კაი, მე არა, ეს ილიას 8 წლის წინადელი ამბავი. ეს უცნაურობები მქონდა და კატოზე მქონდა უცნაურობა, რომ კატოზე უბნებოდი რა შენ, აი ეს მუცელში, აი შენ რო დაიბადები. უბნებოდი, აი არც ვცვლიდი რომ ილია და ილია მართლა ილიაზე ისეთი გაფანატებული მქონდა. შენ უფლებო იქნები. შენ არა. და ილია და ნუ რო გაჩნდა მართლა, აი სულ ვერ ხვდებოდი რომ აი ყველანაირად, აი როგორც ილია გიყვარს, ისე რანაირად მოყვარდეს, აი ეგრეა. ცელქია. მაწაკობას, აი მაწაკობები რაც კი ცელქი, აღარ ქვია მაგას. მეც ძალიან ცელქი ვიყავი. მაგრამ აი 90-იანების შესაბამისი ბავშვი, მაგ პერიოდობისთვის ძალიან ცელქი ბავშვი ვიყავი და ილია კუბშია ეხა აყვანილი წარმოედგინე თავისი თამაშებით და YouTube-ით და სიგიჟებით. ყველაფერი 6-7. ბუბის ამბავს ყვები. ხო და სანთან ვეკითხები ამ პატარა ბავშვებს, რომ რას ნიშნავს ეს 6-7 და ყველა ერთი და მარტო ერთ პასუხს ამბობს. არაფერს არ ნიშნავს. ანუ არაფერს, იმას არაფერს არ ნიშნავს. კატო როგორი ბავშვია? კატოზე არ მინდა ლაპარაკი, მართლა კი არა. კატო არის, არ ვიცი, ანუ ჩემი გადაშტერება. გიყვარს. ზივარ და
დედა, აი დედა. სუდად ხდება. ფიზიკურად ეფერები ხოლმე ბავშვებს? ძალიან ბევრს. მეც. ბევრს. იმდენს აი ჭამ ხოლმე ხო? თავიდან რომ თავის პირველი პერიოდები ეს ყბები მტკიოდა ეს მქონდა გაჭიმული იმიტომ რომ სურვილი მიჩნდება რომ მოვაკაბიჩო ხელი ფეხი ლოყა ცხური აი მართლა კანიბალი ზმი 90-იანი წლების ბავშვობა ჯობია თუ ეს? ჩემთვის 90-იანი წლების ბავშვობა არ ვიცი, ოღონდ ჩემი ვაიბით რაღაცა კარგი მოგონებები მაქვს. რატომ აქვს კარგი მოგონება ამ უწყლობაზე, უშუქობაზე, უგაზობაზე და დაუბანლობა მაგიდან გამოვიდა. ეხა ხალხი ეკითხებს აი ესე ვიცი გახურება მე ამის ბრალია. არა, მე ვიცი ერთ რაღაცას რომ ჩავაფიჩინდები, ჩემი სხვათა შორის ჩემი გადაცემებით დაიდება, ეხლა ძალიან აი რაღაცას რომ ვაფიჩინდები, მე სადღაც უნდა დაუბრუნდე ამ დაუბანლობას. მაშინ რას ბანაობდი? ეხლა ყოველდღე ბანაობდი 90-იანებში? გოგირდებში ცხოვრობდი? შენ გადაცემაში მოგიყვებ. ჩემ გადაცემაში მოხვალ? კი. ურა კაია. ძალიან დიდი სიამოვნებაა. აუ, მაგრა გაგისტანდება გიმრიელად გაჭ. ხო. აი როგორ მე იცი როგორი გურმანი ვარ გიშდები ჭამასე ოჯახი შენთვის რას ნიშნავს? ოჯახი ჩემთვის ყველაფერს ნიშნავს აბსოლუტურად ნომერ პირველ ადგილზე შენი ოჯახია ხო და ამიტომ ძალიან დიდი ხანი ხო აი თითქმის დაახლოებით იგივეს ვამბობ რაც წინა მასში თქვი აი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი იყო ყოველთვის ჩემთვის. არასოდეს არ წარმომედგინა რომ ოჯახი დამანგრეო და არასოდეს არც ერთი წამი არ მქონდა დაშვებული ეგ ჩემ ტვინში. ანუ ხო არის რაღაცები დაშვებული რომ აი ოდესღაც მოვკვდებით, ოდესღაც რაღაც ეს მოხდება, ოდესღაც შენ იმას აი ეს ნაწილი რომ მე ჩემი ოჯახი რომელსაც შევქმნი დიდობაში აუცილებლად ეს ჩემი რაღაცა გეგმის ნაწილი იყო. რამდენი წლის იყავი ოჯახი რა შექმნე? 29 წლის. აი გეგმა რომ ჩამოვწერე 18 წელს. აი ცოტა მართლა საათების მიხედვით. აი რაღაცა, ანუ არც ერთი წამი არ იყო დაშვებული ეს რომ მე ოჯახი დამენგრევა. დამენგრევა ცოტა ცუდი სიტყვაა რა, ნუ აი რაღაცა ხო ხდები. მოგვიწევს რომ ესეთი გადაწყვეტილება მივიღოთ. რაღაცა ერთგვარი სიახლეა ახლა შენთვის თუ უკვე მივიღეთ იმის რომ საკმაოდ დრო გავიდა. სიახლე აღარ არის რა თქმა უნდა და აბსოლუტურად ყველაფერში შეგუებული ვარ და აბსოლუტურად რაღაცნაირად ვერგები ამ ახალ რეალობას, იმიტომ რომ არასოდეს ხო ანუ აი ამისი გადახარშვა იყო ძალიან რთული. გადახარშვაზე მე ზოგადად მეშინია ყოველთვის ცვლილებების მეშინია. აი ყოველთვის მეშინია აი ახალი სამსახური, ახლა რაღაც აი რადიკალური ნაბიჯების გადადგმა მეშინია, თმის შეჭრა მეშინია. აი ყველაფერი ესეთის მეშინია ძალიან რა. სიახლეების შიში გაქვს. მეშინია მე არის ღელვა იმაზე რომ აი ეხა მე ამას ვიზამ, მე იმას რა ეშველება ხდები, იმიტომ რომ რაღაცა ძალიან ბევრი პასუხისმგებლობა მაქვს ჩემ თავზე აღებული. იმაზე მეტი ვიდრე გონია და ვიდრე სხვებს გონიათ. ანუ ზოგადად რა, ვის მაყურებელს გონია თქვა თუ ამას ყველაფერზე ავლაპარაკობ მე, ხო? მაგრამ იმდენი პასუხისმგებლობა მაქვს რომელიც მე თვითონ ავიღე და მე ანუ არაფერს როგორც ტვირთი არც ფიქრობ რომ ესეა. უბრალოდ აი ეს ხელვა არის რა ყოველთვის რომ აი ამ სადღაც რომ დავბუდდები აი მირჩევნია ხოლმე რომ აი ჩემები იყვნენ კარგად და ყველაფერს მოერგება ხო ხვდები. სტაბილურობა შენთვის მნიშვნელოვანია. მნიშვნელოვანი იყო ყოველთვის ჩემთვის სტაბილურობა. აი ყოველთვის აი მანიაკალურად, იმიტომ რომ ვიცი რომ აი ამ დღეს აი ეს ყველაფერი რაღაცები მაქვს საკეთებელი და ანუ აი სხვა გზა არ გაქვს რა მარტო შენ ხარ. ხვდები? და აი ამაზე ნერვიულობას, მაგრამ ეს ჩემი ხასიათია ყოველთვის ესე იყო. ყოველთვის აი მაგალითად სკოლა რო დავამთავრე, ძალიან გამიჭირდა თავიდან ადაპტაცია ინსტიტუტში ხვდები, ახალი იყო ჩემთვის. მე ინსტიტუტი რო დავამთავრე, სანამ დავამთავრებდი, მანამდე მოვხდით თეატრში მე და ჩემი და მეოთხე კურსზე ვიყავით და მაშინაც ძალიან იყო ჯერ იქიდან არ ვიყავი ხვდები, წამოსული გადახარშული არ მქონდა, აი მიჭირს რაღაცების გადახარშვა. რო გავთხოვდი, ერთი კვირა თამარაშვილზე ჩემთან სახლში დავდიოდი, იმიტომ რომ ვერ ხო ხვდები, აი რაღაცა ძალიან დიდი და წინასწარ ვიცი ხოლმე ნერვიულობები. რაც შეიძლება საერთოდ არ მოხდეს, ხვდები, არც ერთი წამი არ გაიფრომა იმდენ ვარიანტებს ცუდს ყოველთვის კარგს კი არა და არა უშავს, აი ცოტა ოპტიმისტურად ხო შეიძლება მივდგე. არა უშავს, კაცო, უკეთესი იქნება, კარგი იქნება, ყველაფერი კარგად იქნება. აი არა, პირდაპირ ლოგინად ვარდები და გადადებული ვარ, დამთავრებულია ყველაფერი ჩემი ირგვლივ, რომ ყველა მოვკვდები და მეც მოვკვდები და პირველი მე უნდა მოვკვდები, იმიტომ რომ ამ ყველაფერს მე ვერ შევხედავ, ხვდები? აი იმდენად ისტერიულად და დრამატულად უდგები ყოველთვის ყველაფერს. ანუ ისტერიული და დრამატული რაღაცნაირი მანიაკალური ის მაქვს, არ ვიცი. და ფიქრი ამ ყველაფერზე, აი საერთოდ არ მიდის არსად, ხო? არაფერი არ არის. ანუ მაგრამ აი ყველაზე ცუდ ვარიანტებს. ხო, განვიხილავ და მე აი ამაზე მე მევწვევი ლოგინში და წევარ ხოლმე ლოგინში 1-5 დღე. მე ისე ვინ არის სხვა თუ არა ვინ ისე მე უნდა შემოუძახეთ და დაკი
დროა და შემოუძახებ ხოლმე თავს, მაგრამ პერიოდული ეს დაგდებები მაქვს ხოლმე, რომ აი ჯერ ის ხელა ჰეითი იყო, ჯერ ხა მე შეუჩვეველი ჰეითს, ანუ ცუდად კი არ ვამბობ ხა რაღაცნაირად. ანუ ყველაზე ნაკლები ჰეითი იყო ყოველთვის ჩემთან, ანუ სადაც არ უნდა მემუშავა, როცა სადაც არ უნდა ყოფილიყავი, რა სიტუაციაში არ უნდა ყოფილიყავი. ყველაზე ნაკლები ჰეითი იყო ყოველთვის. და ეხლა არა, ეხლა ჰეითი კი არა, მაგრამ ახლა ხო, მაგრამ როდის ჰეითი იყო ყველა მხრიდან, აი იმედში რომ მუშაობდი, ანუ ეს შეიძლება გონია რომ მარტო ანუ ორი ბაზა მუშაობდა ბოტების ჩემზე. ანუ რა ხდებოდა იცი ადო და ბოლოს უცებ ეს რომ დამეჯახა რაღაცა გაუგებარი რაღაცა კოციბოტები და ნაციბოტები ესე დამეჯახნენ და აი რა ხდებოდა იცი ბოლოს ესე ვიძახდი სტორებში დაკვალიანდით ახლა რომ აი პირდაპირ ესე ავიღე და ხალხო ანუ ისე დაკვალიანდით ახლა მეთქი კოცი ვარ ну ნაცი ვარ ანუ დავკვალიანდეთ მოდი ჯერ თქვენ დაკვალიანდით და მე გამაგებინეს თქო ბოლოს ვიძახდი იმიტომ რომ სიგიჟე ხდებოდა და ამასაც რომ დავეჯახე პირველად რომ აი რაღაცა აი კოციბოტები რას გწერდნენ ისე ერთხელ ბოტმა მომწერა. წარმოვიდგინე მაცვია. სიგიჟე ეგ მედო კიდეც იმაზე რა ქვია. სტორი. სიგიჟე ხო რეებს წერენ, მაგრამ ეს იყო ტოპ. აღდგომის ვიდეო დავდე რაღაცა და შარშანთან. და მაცვია შარაჯ ბახვას გამოგზავნილი შარაჯიშვილის რაღაცები რო გამოგვიგზავნა ძალიან კარგი ზედები. და აწერია 5-იანი. აქ. ეხლა ნახე შარშან ხდება თუ შარშანც. მედო ეგ არ გინახა. დავდე ეს სტორი და ესონიან მე და უცებ მომდის მესიჯი და ადერებში გადავდივარდი. 5-იანი რატო ეწარა ისე? 5 ვარსკვლავი აქვს მეკონი აქვს. უხან მაწერია ძალიან დიდ სარაჯიშვილი კიდე. და ვიღაცამ წერს. აი თურმე რაშია საქმე შეშეგზავნი რონაცო. 5-იანი გაწერია მაისურზე ქალბატონო ზურგზე 51 მაწერია თქო და ახლა მინდოდა მე თქვა მაგრამ მაგარ უთხარი. ხო და აი ამას პირველად დავეჯახე ხვდები? ეხა კი გამომიმუშავე, მაგრამ აი უცებ აი ეს რაღაც რო წამოგეგონება მარტო მემუშაოდე თან იმაში. აი ყველა მხრიდან მიშველეთ აი ესე ვიყო. მიშველეთ ესე ვიყო. და მაშინ ხო ოჯახის ამბებიც დაერთო ამაზე. და მე უკვე ეგრევე დაარტყა ამან ხო რა ეს ნუ ეს მიმდინარე პროცესი იყო ისიც და სანამ მეთქი ეს გავაკეთე ხო მოდი ეხლა ესეც და ხო ხდები და მე ჩავარდი ლოგინად ცოტა ხანი და მე ისე წამოუზახე თავს და ეს ლოგინად ჩავარდნა რამდენი ხანს გაგწევდა? დეპრესიაშიც კი ის მაქვს ლიმიტი, რომ ხადღაც დეპრესია ხა სიტყვა ისეთი სიტყვა არის, ესე ვერ გავეთამაშები და ვერ წამოვეკიდე, მაგრამ ყოფილ ვარ ცუდად, მეც ადამიანი ვარ და შენც. კი კაცო, რამდენიც გინდა. აი ხა რომ მორჩები ამ გადაცემას. 5 დღე გადადა ჩემო სიყვარული წამო ერთად შევწოთ გინდა? შენც შეწოლა საპირე? აბა რა ვქნა, ვეღარ დავდივარ. ხალო მარათონი დავასრულე ერთ თვიანი ყოველდღე სპექტაკლების თამაშის. შეწოლილი კი არა, გამიტანეთ სადმე დამასრულე. ო, მაგაზეც კითხავ და იცი მაინტერესებს, ისევ შენ შეუძახებ ხოლმე შენ თავს? ვინმე არ ყავს მეორე რუსკა, რომელიც ასე შემოგილაწუნა. სანამ მე არ ვიტყვი, არა, ყოველთვის აი ის მაქვს, რომ არავის არ აინტერესებს ჩემი პრობლემა. ანუ არ შემიძლია დავჯდეთ ჩემს ძალიან ახლო მეგობართან და მოვყვე რომ ეს, იმიტომ რომ ვერ გაიგებს მე რა დონეზე ვარ ცუდად. შენ და როგორი ურთიერთობა გაქვთ? ჩემი და ცალკე, ჩემი ძალიან და ძმაც ყავთ კიდე. ძმა ყავს კიდე 18 წლის ელისაა. და კიდე ყავს ნახევარ და კი მამა ჩემის მხრიდან. და ნახევარ ძმა. კი ბატონო. ნახევარ დები ყავს კიდე მამა ჩემის მხრიდან. ხო. ერენე და მარიამი. და კიდე ყავს დედა ჩემის მეუღლის გიას მხრიდან. იმასაც კაი ბატალიონი. ანუ ამას ბუღალტერია. ბუღალტერია ჭირდება ძალიან ბევრი ვართ სინამდვილეში. და ყველას კაი ურთიერთობა გაქვთ. რა თქმა უნდა. ой, რა კარგია. ამა ისე როგორ? მაგრამ აი შენ შენდას რო კარგი ურთიერთობა აქ მე როდის მივხვდი, იცი შენითვის ამბები რო იყო. აი ეს რაღაც დრამები. შენ დრამები კი არა, არ ვიცი რა ქვია მაგას, რაღაც სხვა ქვია. რა დავარქვა ახლა ამას? არ ვიცი, ხო, ძალიან ძიმე ამბავი იყო შენი დის მის ყოფილ ქმართან. კი ბატონო. შენი მხარდაჭერა მახსოვს მე, როგორ დაუდექი გვერდით და ერთად როგორ იბრძოდით. ყველაზე მაგრას გეტყვი, ექს ხო რა
ეგ ხო საერთოდ მაქედან ავარ და ნუ ეხ ყველა მიცოდა ეს ამბავი მე ნიუცას და ნიუცამ თქვა რომ მე თავი დამანებეთ პატარა იყო მაშინ და არაფერი არ მინდა ჩავარდა ლოგინად იწვა 3 წელი იწვა და რამდენი წლის იყო ნინუცა 21-ის იყო უი მე რა და ნუ რაღაცნაირად ინერციას გავყევით ყველა რა ჩვენც პატარები ვიყავით და წავყევით და კაკრას მაგ პერიოდში ეს შარშანწი როდის იყო ტელევიზორში ვნახე ეს ბესო ზანგური როგორ იჯდა და ლაპარაკობდა რომ არის არაჩვეულებრივი მამა რო არაჩვეულებრივი ანუ ყველაფერს ლაპარაკობდა და ნუ აი ურთიერთობა რაღაცა და ნუ აი ვანახე ნინუცას უთხარი რომ მეთქი ეს შეხედეთ ხო აქ პერიოდში მაგ დაემთხო რომ იაფარულავამ დაუძახა ნინუცას ამ თავის ფარულ კონვერტში და ნინუცა მირეკავს მე რა ვქნავ ხა თავად გავხსნაო კონვერტიო და კონვერტში დო ეს კითხვა და ანუ სპეციალურად ვქენით ისე რომ აი გახეთქილიყო რა ეს ამბავი თავიდან რა იმიტომ რომ ანუ ესე დავჯექი ტელევიზიაში და ვილაპარაკე მაგის მერე დავტრიგერდი მე ნინუც არ დაკიდა მე დავტრიგერდი მოგეშალა რა ნახე ეს მეოჯახე კაცი თან კაი დიდი დრო იყო გასული ხდები და ნინუცაც უკვე დიდი გოგვა მაშინ პატარა იყო რაღაც დიდი გოგვა ხდები და თან გადახარშა ანუ ხო ხდები მოძლიერ და ხდები და მიუხედავად იმისა რომ მოძლიერებული იყო და ესე ყველანაირად გვერდში ეგეთ ჩაწერის დღეს მირეკავს რომ რა ვქნაო ახლა არ ვიციო ძალიან ნერვიულობ თქვა ეს ყველაფერი თუ არ თქვა მეთქი ანუ ნინუცა დაივიწყე ყველაფერი ყველანი შენს გვერდით ვარ მე შენს გვერდით ხო არა აფრენ ანუ ვიღაცა ცუც იტყვის ანუ ამ ქვეყანაში ყველა ანუ არ არსებობს ადამიანი რომელიც შენზე ცუც არ იტყვის და არ გაამართლებს ანუ ფეხებზე დაიკიდე მეთქი ყველაფერი ჯერ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მესიჯია ის რომ ამდენი ხნის მერე ლაპარაკობ ამ ყველაფერზე ხვდები და ნუ რაც მოხდა მე მართლა ხო გახსოვს არა ძალიან მთელი საქართველოს ნინუცას ედგა და მთელი პანიკა იწია და აქციები იყო და მის თეატრთან მივარდა ხალხი და ანუ სიგიჟე დატრიალდა და ძალიან სწორიც არის ინფლუენსერობით შეიძლება დღეს ადამიანმა არჩინოს ოჯახი და არაფერი არ აკეთოს ამის გარდა. კი, აკეთებენ მაგას, ოღონდ მართლა. შენ ხარ ეგ? არა, მე რანაირად ვარ, მე მუშაობ 4 თეატრში და პლუს თეატრებში დიდი ანაზღაურება არა, რა თქმა უნდა, საკმაოდ დაბალი ანაზღაურება, მაგრამ ნახე ინფლუენსერს მე არ ვეძახი, ჩემთვის არ შემიძლია, ანუ აი ვერ ვიტან მაგ სიტყვას. სად იყო ვაფშე რა ინსტაგრამი მაქვს 2000 რომელი წლიდან გაქვს ინსტაგრამი? აუ მე ძალიან 2007 წლიდან ინსტაგრამი მაქვს. ხო და მეც არ ვიცი მე რომელი წლიდან მაქვს, მაგრამ აი მე უფრო Facebook-ზე ვარ, მაგრამ ეს ინსტაგრამი ხო გავაკეთე და აღმოვაჩინე რომ ერთი 20,000-მდე მყოლია, ოღონდ ეს არაფერს არ ვაკეთებ ეს არის. შენ ხო და მაგას გეუბნები, შენ რომ თავის დროზე მოგეხედა ინსტაგრამი, შეიძლება ჩემზე მეტი გამომწერიც ყოლო. ხო და მე დავეწევი. დაბრუნდი. არაფერს აღარ გთავაზობენ, საახალწლო კონცერტის წაყვანა. ქოცები. არა. ანუ და გადაგხაზეს რუსკა. რა თქმა უნდა, გადახაზული ხარ. და ანუ გადაგხაზო დაე გადამხაზონ. გადახაზული, ანუ რას ნიშნავს გადამხაზონ? აი ეგ არის სიგიჟე. შენ ვერ აი რას ნიშნავს გადამხაზონ? არა, აი ამ ხოცმა გადაგხაზოს რას ნიშნავს? ანუ აი თავიანთი რაღაცა გადაცემები და არა, არ მინდა, ისედაც არ მინდა, თორე რა ანუ ეგ არის მაგაზე ლაპარაკი შენ თუ მithქვამს კიდეც უარი. იქ მაგ დროს მუშაობის დროსაც მithქვამს უარი. ყველანაირ პოლიტიკურ კონცერტის წაყვანაზე მithქვამს უარი. ყველა, აი თან დაემთხვა ხო არჩევნები რაღაც აბსოლუტურად ყველა იმაზე მაქვს უარი ნათქვა. საუბრობდით რომ შენ რასაც აკეთებ იმით? მე რასაც ვაკეთებ, კი, ანუ შოულობენ ბლოგერები, აბა კონტენტ კრეატორები, აბა ფულს შოულობენ. ჩემზე მეტ ფულს შოულობენ. და ამისთვის რა არის საჭირო? ანუ მაინ არ არის, ანუ ის რომ უნდა გავიხადო ინსტაგრამზე ტყუილია? და ცოტა შიშველები იყო. მე მგონია რომ ყველას თავისი მაყურებელი ყავს რა. მოგზაურობა, კულინარია. გახთილი თუ ხარ მაინც მოკლედ გახთილი. მოგზაურობა და უნდა აჩვენო. თუმცა გახთილებს ალბათ ყველას. პირკინები უნდა ამოყარო. პირკინის ჩანთები უნდა ამოყარო, ანბოქსინგები უნდა გააკეთო, უნდა დაისხა თავზე. ლაქშერი უნდა იყოს. ლაქშერი ცხოვრება უნდა დაისხა თავზე. და მე რომ ვაჩვენოთ ჩემი რაღაცა ღარიბი ცხოვრება. ხო, მე ვაჩვენებ ჩემ ღარიბ ცხოვრებას. და არა აქვს მაგას ნახვა. ხო, ვისხავ ლიმონადს იმის მაგივრად მაგალითად. რის მაგივრად? შამპანიურის მაგივრად, სვავ ლიმონადს. რა მოხდა? არა, მართლა გეუბნები, აი თქვენ ვაჩვენო რაღაცნაირი საშუალო შესაძლებლობებს ქონე ადამიანის რაღაცა. ჩემი კონტენტი არის ეგ. ხო. პასუხი იმაზე, რომ რა მოწონთ ჩემ ინსტაგრამზე.
დაუვარს. აი ეს პირდაპირ ელაპარაკები, ერთ-ერთ მომწერას ფოტოშუს რა კარგიაო, პირდაპირ ესე ხალათშიო, მეიქაპის გარეშეო, ახალი გაღვიძებულიო, აი რო არ გეშინიაო, გამოჩენაო, ანუ ის უნდა მეშინოდე. მაგრამ ისეთ ფულს ვერ იშოვი, როგორც აი ვიღაცა ლაქშერი ქალი, რომელიც ჯამპანურში ცურავს. არ მინდა, არ არის ეგ, არ ვარ ეგ მე. ანუ არ ვარ ეგ მე, ანუ ეხლა ნახე, ინსტაგრამზე, აი სოციალურ ქსელში შემოვიდა ეს რაღაც სიგიჟე რა, პერსონაჟები. ხო. ანუ იჩიტებიან პერსონაჟები, ანუ შენ ხარ, თქვათ, მაგრამ აძრობ შენ პერსონაჟს და მე რა მაქვს მანანა რომ ხო? აი, ხო, მაგრამ მანანა, ნახე, შენ ხარ ცალკე ვიკაბუკია ხარ, რომელიც ხარ ჟურნალისტი, რომელიც კიდე ესე რაღაცა, შენ ხარ ამ, შენ და პლუს გყავს ეს შენი პერსონაჟი მანანა, ხო? და მე გეუბნები რომ პირდაპირ იქმნებიან პერსონაჟები, რომლებიც პირდაპირ შედიან ინსტაგრამის სოციალურ ქსელში, სადაც და იქიდან იწყებენ უკვე ამ კონტენტის რაღაც მოგონილ კონტენტის დადებას, რომელიც არის, ანუ ყოველდღე მიდიან სამსახურში, პირდაპირ მზაპრობთ, აი როგორც სამსახურში, ისე დადიან, ხვდები ამ გადაღებებზე რა. მე ხა ესე მე არ შემიძლია ეს რაღაცას. იმიტომ რომ არ შეგიძლია შენ ცხოვრება. და ჩემთან ვინც მოდის დასარეკლამებლად რაღაც. ხო. მაინც ვაფრთხილებ, ხომ იცით რომ ახლა მე ახლა ლამაზად ფეხი ფეხზე გადადებული ვერ დავждები და ვერ ვიტყვი რაღაცა. იციან ალბათ ხა შენთან არ არის რეკლამა, მე ვერ ვიტყვი იმას რომ აი ხა ჩავიარე მაღაზიასთან და გადავწყვიტე რომ გაგიზიაროთ. ვინ რას გაგიზიარებს, ხალო? ვინ რას გაგიზიარებს? მე მინდა რომ გაგიზიაროთ. აი ეს არ არის რეკლამა, ეს არ არის დასპონსორებული. იმდენი შენ რა გითხარი, რომ ეს არ არის დასპონსორებული. და თან ყალბია. არის შეიძლება ვიღაცისთვის მეც ყალბი ვარ და ეხლა შეიძლება მაგრამ ვეყალბები ამ რაღაცებს რომ თავისუფლად მაქვს, მაგრამ ხდები. თეატრის ამბები მომიყევი. დაკიდებული მქონდა სხვათა შორის ძალიან სერიოზულად და რაღაცა ძალიან შევარდნილი ვიყავი ამ შოუებში და ტელევიზიებში და რაღაცებში და ეხლა მივხვდი რომ ძალიან მომენატრა. აი შარშან, აი შვება ვიპოვე მაგაში. და რას თამაშობ ეხლა სპექტაკლში? ეხლა თამაში გუშინ მორჩეს ეს სტაფეტას ვეწყდი, აი ეს მარათონი. ანუ ხარ ის საახალწლო სპექტაკლები არის. აი 4 სხვადასხვა თეატრში ვარ კი. ეხლა რუსთავის თეატრის შტატის მსახიობი ვარ, ქალაქის თეატრში ვარ უშტატო მსახიობი, კიდე ვარ წისქვილი თეატრის მსახიობი და ასევე ილიანის თეატრშიც ვთამაშობ სპექტაკლებს და ახლა უკვე სახელოსნო 42-ში, ჩემს ძალიან საყვარელ თეატრში მექნება პრემიერა ძალიან მალე. რა კარგია, რა პრემიერა? პარასკევი ქვია სპექტაკლს, ქორეო სპექტაკლია, ძალიან საინტერესო. აჰა. თუ მობრძანდები დაგპატიჟებ სიამოვნებით. როგორ არ მობრძანდები? ანუ გონია რომ სპექტაკლები არ მაინტერესებს. მე მგონია რომ არ გცალია. შენს გარეგნობაზე რას მეტყვი? ჩემ გარეგნობაზე ტვინი წაიღეს. რატო? ეხა უკვე מחატია მართლა ჩემ გარეგნობაზე. რას ქვია ტვინი წაიღეს? ანუ შენ გაქვს ძალიან უცხო, ძალიან მითხარ გააწურინე. მიდი გააწურინე კომპლიმენტს გეხვეწე. ლამაზის ერთი. რა არის შენი სილამაზის საიდუმლო? აი შეიძლება პირველ რიგში მადლობას გეტყვი. და მეორე გიჟდები მაგაზე, ხო იცი, რუტინებზე, ცუდად ხვდები. თეთრ ოთახში რო შეხედან და ეხლა იმის ყურის ბიბილოს შრატი, ახლა ყურის შიდა შრატი, მერე ტონიკი ყურზე, მერე ბიბილოზე, მერე გადმოვდივარ კანზე, მერე ამაზე გადმოვდივარ. ანუ აი ამაზე რა მემართება, იცი? და ჩემი ბიუთი ისინი არ გაქვს ნანახი. რას აკეთებ? ყველაფერს ვაკეთებ. აი რას ვაკეთებ? აი ნერვები მეგლიჯება. ჩვეულებრივად როგორც ნორმალური ქალი ის აი ამას არ ვაკეთებ რა. ძირითადად ხელებზე მიდის ხოლმე დატო. მაგრამ ისე კარგად რატო გამოიყურები მაშინ უფრო და უფრო კარგად? უფრო და უფრო კარგად. არ ვიცი, მაგრამ ოპერაციებს არ ვიკეთებ, იმიტომ რომ ოპერაცია ძალიან მინდოდა მთელი ცხოვრება ცხვირის ოპერაცია. ნაოჭი არ გაქვს. საერთოდ არ გაქვს. რატო უნდა გქონდეს ნაოჭი 39 წლის ქალი? მე რატო? შენ რატო არ გაქვს? სად გაქვს ნაოჭი? მაგ. ეგეთი ნაოჭი ყველას უნდა გქონდეს აუცილებლად, მიმიკური. იქ პატარა ბოტოქსი, იქ პატარა ფილერი, იქ პატარა რა მერუმეები, კარგი სპეციალისტის და რატომაც დიდი სიამოვნებით. და ცხვირი და პატარავებული მეჩვენება. ხო და ნახე სინამდვილეში ჩემი ცხვირი გადიდებულია, მაგრამ ფილერის საშუალებით არის მე 2020 წელს გავიკეთე პირველად ფილერი. ნინჩო ელიავამ ჩემმა მეგობარმა და მომკიდა ხელი რომ იქნებ გაჩუმდე, იმიტომ რომ სულ ცხვირი და არა ყოველ რა თქმა უნდა მეშინოდა ამ ცვლილების, რომ სხვანაირი გავხდებით. არ გახდები სხვანაირი, პროფილი გექნება ისეთი როგორც შენ გიდა, უბრალოდ სწორიო. წინიდან იქნები შენო, ისე არაფერი არ შეგეცვლება. და დავთანხმდი და ნუ 3 წელიწადში ერთხელ ვიკეთებ ამ ცხვირის ფილერს და მაგრამ უბრალოდ ჩემი სულია ბედნიერი. თქვენ თუ არ მოგწონთ ეს არ არის პრობლემა. მე მიხარია. გარეგნობაზე შემჭამეს რო თქვი რა იგულისხმე? უშნო ვარ ხო? ყველა ამბობს ესე რომ უშნო ვარ კაცო, მაგრამ მე საერთოდ აღარ მაღელობს, იმიტომ რომ მიღებული მყავს ჩემი თავი. ისეთი როგორ
რას ქვია? აი ესე წერენ უშნო ხარო? შუ. არა, ეხლა წერენ რომ ლამაზი ხარ, მაგრამ უშნოსაც ხომ წერენ კაცო. ან მაგას მეც წერენ კაცო. ხო, მაგრამ მე ბავშვობიდან უშნო ვარ. რა გინდა? მაგრამ ჩემი თავი მყავს მიღებული და როგორც კი შენ თავს მიიღებ, როგორც კი თავდაჯერებულობა მოგემატება, როგორც კი თავდაჯერებული გახდები ყველაფერში აბსოლუტურად, ან ყველაფერი გამოდის საერთოდ არ აქვს მნიშვნელობა არც გარეგნობას, არც ცხვირს, არც ჩემთვის ხარ ძალიან ლამაზი. შენ ხარ ჩემი სიყვარული, მადლობა, მაგრამ ლამაზი რანაირად ვარ ახლა? რას გწერენ ხოლმე ისე ყველაზე ხშირად? რა მოწონთ და რა არ მოწონთ შენში? რომ გამხდარი ვარ. ძირითადად არის ამ ჩემს სიგამხდრაზე ისტერიკა და რატო დაიმართა მთელმა საქართველოს ისტერიკა ჩემს სიგამხდრაზე ვერ ხვდები, იმიტომ რომ მთელი ცხოვრებაა გამხდარი ვარ. ვჭამ ყველაფერს, რასაც მინდა და ვარ ძალიან კმაყოფილი ამ კუთხით და რას გადამეკიდნენ კაცო? რა ვქნა? რატომ დაგავიწყდა რომ გითხარი 3 ნიფთი მოიტანე თქო? გეტყვი ხარ დამავიწყდა. ხო, რატომ? იმიტომ რომ ხარ უპასუხისგებლო. პირიქით ძალიან პასუხისმგებლიანი ვარ. და იმიტომ მოიტანე. და დამავიწყდა. იმიტომ რომ ასეთი პასუხისმგებლიანი ვარ არა ვიკა სინამდვილეში უბრალოდ ფიზიკურად ძალა აღარ მაქვს. ვეღარ ვიმახსოვრებ საერთოდ ვინ ვარ, რა ვარ, რას ვაკეთებ. ძალიან გადამეღალა ტვინი. ეხლა რომ არ დაგვიწყებოდა ის 3 ნიფთი რა ნიფთებს მოიტანდი? ეგ მაინც მითხარი უეჭველი კალგოტკას მოვიტანდი და კალგოტკის ისტორიას მოვყვებოდი, რომელსაც მოვყვებოდი, რომელიც არ შემაწყვეტინე და არ დამასრულებინე. კალგოტკები რო გვეცვა ორასდენიანი და მაგისტრის დასასრული იყო ის რომ ვერ ვიგებდით რატო ჩაგვაცვა დედაჩემმა გამოცდაზე კალგოტკები შემოვიდანენ მე ეს კომისიის წევრები და ყველას უთხრეს რომ როგორც მაყაშვილები იყვნენ მოსულები ისე მოდით ხვალ გამოცდაზეო წარმოვიდგინე და ყველა მოვიდა 90-დენიანი კალგოტკით და გვაგინებდა ჩვენ ცუდათო ვარ და მე მეორე ორი ვერ გავიხსენე იმიტომ რომ მე ტვინი აღარ არა რომანტიკული ადამიანი ხარ? ანუ არ გიყვარს, აი მაინტერესებს, აი მაგალითად შენ როგორ უნდა მოგხიბლოს კაცმა, ანუ უნდა გადმოგაყაროს ვარდები ვერტფრენიდან? არა, ცუდად გავხდები. თავის შუქზე შეირნობა, ფრენიდან ვარდები. არაფერი. არა, იმ ესეთი ცივი ადამიანი ვარ თან და არც ის. არავითარი ვარდები და არც ეგეთი არ შემიძლია. აი შენ რო ცივი ადამიანი ხარ, ისეთი მოულოდნელობაა ჩემთვის. რომ ცოდნო და არ დავპატეჟებდი. აი ხლა რა მოგაკელი აქ, სითბო მოგაკელი თუ ყურადღება მოგაკელი თუ რა მოგაკელი პირდაპირ მითხარი რა. სტუმრად არის ჩემთან რუსკა მაყაშვილი, რა კითხვას დაუსვამდი. რომელ მომენტში შენს ცხოვრებაში იგრძენი, რომ უკვე აღარ თამაშობდი როლს? არც სცენაზე, არც ცხოვრებაში და უბრალოდ შენიყავი. რა მომენტში გრძნობ, რომ შენ ხარ შენ? ყველა მომენტში და თან არც ერთ მომენტში. აი როგორი პასუხი, ნახე როგორი პასუხი უთხარი ChatGPT-ს. თან სულ და თან არის დროს. ანუ არა. ანუ აი მართლა ანუ როგორ გითხრა, სულ რაღაცას ვთამაშობთ. სულ თამაშობ. სულ რაღაცას ვთამაშობ, სულ რაღაც როლში ვარ, სულ რაღაცა ძალიან უცნაური ხასიათის სულებები მაქვს ძალიან ხშირად. ანუ აი ხა მაგალითად აი ხა სპექტაკლების პერიოდში ერთი თვის განმავლობაში ყოველ დღე ჩვენ მსახიობები, ახალი მსახიობები არიან ჩვენთან თეატრში ახალგაზრდები. ანუ რამდენი დღე ერთი თვის განმავლობაში ყოველ დღე სხვადასხვანაირი ვიყავი. შეიშალნენ. ერთი და იგივე როლზე? არა, ცხოვრებაში რა, ანუ მოქცევით რაღაც ანუ ხან მივიდიოდი ტრაგიკული, ხან დრამა კვინი მივიდიოდი, ხან შეშლილი, ხან გამოწყობილი, ხან ანუ იმდენი ხასიათით ვნახეს, რომ ვერ მივხვდნენ, დაიბნენ რა. ძალიან ბევრს გკოცნი. მე ძალიან ბევრს გკოცნი. ეს მაკოცე იქნეს რომ გკოცნი? შორიდან. შეხო არ გიყვარს. მე რას გიკოცნი? კოცნას არ აუშავს. რუსკა იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. დღევანდელი გადაცემა იყო სხვანაირი, ესეთი არასერიოზული, არასდროს არ ყოფილვარ. ეს რუსკას ბრალია, გვიყურეთ, გამოგვიწერეთ. არა, მე ძალიან მომეწონა დღევანდელი დღე. ეხლა გარო შევხედავ, შეიძლება ფორმატიც კი შევცვალო. მადლობა, რომ გვიყურებდით. რუსკა იყო ჩვენი სტუმარი. რუსკა აქეთაც ხარ. მე რა. და მოგწერეთ ვისი სურვებდით, მაგალითად, ჩემდენი გადაცემის სტუმრად. ისევ რუსკა რომ მომწერო. მადლობა.